ეს ქალბატონი მიმყავს ახლა რა. მართალია ცოტა პრეტენზიები გამოთქვა, რომ რატო არ დახურეო ვაგონი ჩემთვისო მატარებლისო და მე რატო ავზივარ მარტო. ანუ ხედავთ ხო უკვე როგორი მოთხოვნები აქვს, მაგრამ ნუ ეგეც იქნება რა დედა რა, მაგ ლეველამდეც მივალ, რომ დაგიხურავ თვალს მატარებელს. ტელეფონი ურეკავს, არ ვერ გაჭერდა. აიღეთ ქალბატონო პასუხი. მოკლედ რა ვიცი, აი შინაგანად ვარ აღჭრიალებული, მაგრამ შინაგანად ძალიან რაღაც როგორ მაინც ახლა ტელევიზიაში მომუშავე ქალია და უნდა რომ დავარცხნილად ვისაუბრო, მაგრამ არ მინდა დავარცხნილობა. კარგი ხო. მაშინ მაცადე, აღჭრიალებული ვარ მეთქი გითხრა. ხო და მატარებელივით? შართულია? მატარებელივით ვჭრიალებ, როგორც ჩვენი მატარებლები იქნება გამოვცვალოთ როგორც ხაზია რომ შანსი არაა რომ წავიდეთ და ერთი წუთი. ისი ქალაქია ინდუსტრიის მშენებელი. კიდევ ერთხელ ვიწოწიალოთ ქუთაისის ქუჩებში. მრავალჟამია. მე მგონი პატიკო იყო ჩემი კლასელი. შენი კლასელი იყო? მანქანით, ხო? გავეკიდოთ. აუ, წავედი. მიდი, მიდი. მოკლედ სოფოს თავის კლასელი ეგონა და არ აღმოჩნდა. მაგრამ ამ კაცის გამო შემოიარა კიდე. ჩემზე დაახლოებით ხედავთ 15-20 წლით უფროსი ადამიანი იყო. ესე ძალიან გაუხარდა რომ ვუთხარი ჩემი კლასელი იყო. მიხვედი და უთხარი რომელ წელს დაამთავრე სკოლა, ხო? არა, ჩემი კლასელი მეგონაც თქო და ძალიან გაუხარდა. აქ ალბათ 250,000 ფოტო მაქვს გადაღებული, მაგრამ ის ყავასი პირველად მე ქუთაისიდან ამ კედლიდან. ვუალა! მე თქვენ რას ქორწილი ქორწილი. ხო არ ეტყვი ლულუ მასწავლებელი ფორმა საკიდზე რო არ ქონდა კიდევ დამწარელაშობა. მე შევპირდი. ბექსტეიჯები ცოტა. ახლა თუ რამე ზედმეტი იყოს, ანუ არ გამოგვაჭენო ახლა, ხო? ყველაფერს კარგად ლამაზად გამოგაჩენთ..